Merci beaucoup. Je vous en prie. Წელს უკვე იცით, რომ მეორე ჯაზ ფესტივალი ეწყობა კულტურის სამინისტროს და ისტენ პრომოუშენის ორგანიზებით. Ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენ მონაწილეობთ ამაში, იმიტომ რომ ნამდვილად გემოვნებიანი, ნამდვილად ძალიან მაღალი დონის მუსიკა გაისმება თბილისში მთელი ამ დღეების განმავლობაში. Მნიშვნელოვანია იმითი, რომ ესეთი დონის ვარსკვლავები არიან ჩამოსული.